ჩხალ მოსულმა უხმანალეკმა კიბულის ქუჩის 10 ნომერში მცხოვრები ასანიძეების ოჯახი დააზარალა. როგორც ოჯახის წევრები ამბობენ, მათი სახლის წყლით დატბორვა სამშენებლო კომპანია კობრას მიერ წარმოებულმა დაუსრულებელმა სარეაბილიტაციო სამუშაოებმა გამოიწვია. როგორც ასანიძეები აცხადებენ, აღნიშნული კომპანია თვეზე მეტია მათ ქუჩაზე წყლის მილების გამოცვლას აწარმოებს. გადათხრილია სამანქანო გზაც. ასანიძეები სოციალურად დაუცველები არიან, ისინი დროულ დახმარებას შესაბამისი სამსახურებიდან ითხოვენ. Ეს გათხარეს და მისი ბრალია ალბათ, აბა აქამდე არ ამოსულა ეს წყალი და გათხარეს, არც არის პატრონი ვინმე რომ მოვიდეს და მიაქციოს ყურადღება წუხელი სამ დიდი წვიმის გამო, როგორც ჩანს კანალიზაციები გაიბიდნა და მთელი კანალიზაციის წყალი ამომივიდა პადვალში, გაივსო ეგერ პადვალი. წყალკანალში ვრეკავ და კაციშვილი ყურმილსაც არ იღებენ რომ იპასუხოს ვიღაცა, მარა და რა გავაკეთო. მარტო ხელა ქალი ვარ, ქმარი არა მყავს, ერთი შვილი გოგო მყავს და რა გავაკეთოთ, ჩვენ რა ძალა გვაქვს, ერთი მეტრზე წყალი მეტია, მეძია ამოსული იმაში პადვალში და ჩვენ რა გავაკეთოთ, რა ძალა გვაქვს. ერთი თვია უკვე ეს ეხლა რაც ის არის გაჭრილია, მაგრამ აგერ ეხლა ექითა, რომ იმას აქრეს გათხარეს, ხო და თან ხომ უნდა გაჩვენოთ და აი ეს რო გაგათხარეს, წყალი ამოვიდა ტრუბიდან, წყალი ამოვიდა და თანაც ისა წყალი შემოვიდა შიგნით დიახ და დაიტბორა. კი ეხლა სავსე არის, ვერ ჩავდივართ პადვალში. კიბულის ქუჩის 10 ნომრის პრობლემა ცნობილია როგორც გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის, ასევე სამშენებლო კომპანია კობრას და ურბანული მომსახურების გაუმჯობესების პროექტის ხელმძღვანელებისთვის. ასანიძეებს წყლის ამოტუმბით სამუშაოებში გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის ქუთაისის სერვის ცენტრი დაეხმარა. კიბულის ქუჩის პრობლემის შესახებ ცნობილია როგორც სამშენებლო კომპანიისთვის, აგრეთვე საზედამხედველო კომპანიისთვის. ბოლო მონაცემებით ადგილზე გასულია სამშენებლო კომპანიის წარმომადგენლები, კერძო და გასული ბრიგადა, რომელიც მუშაობს პრობლემის აღმოსარხველად და უახლოეს მომავალში სავარაუდოდ დღის ბოლომდე პრობლემა იქნება აღმოფრილი. როგორც სამშენებლო კომპანია კობრაში განმარტავენ, მათი წარმომადგენლები პრობლემის აღმოსაფრთხოლად მუშაობენ. ასანიძეების მსგავსად სხვა ოჯახებით ქუჩაზე წყლის არეაბილიტაციო სამუშაოების დროულ დასრულებას მოითხოვენ.